ისტორიულ კულტურული ნარკვევის და უკლარჯეთის პრეზენტაცია გაიმართა ხელნაწერთა ცენტრში. ნარკვევი ქართულ, ინგლისურ და თურქულ ენებზე გამოიცა და შედგება პოპულარული სტატიებისგან და უკლარჯეთის ისტორიის შესახებ უძველესი დროიდან დღემდე. სამენოვანი ნარკვევი რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტის და უკლარჯეთი ისტორია და კულტურა ფარგლებში მომზადდა და დაიბეჭდა. პირველი სამეცნიერო პოპულარული ხასიათის ნაშრომია ამ რეგიონის შესახებ, რომელიც უმეტესი ნაწილი ამჟამად მოქცეულია თანამედროვე თურქეთის რესპუბლიკის ტერიტორიაზე. აი, გამული თხრობა თავიდან ბოლომდე, დასაწყისიდან დღემდე პრაქტიკულად, პლუს ამას კულტურული ასპექტები, დაწყებული კედლის წარწერებით, ანუ ეპიგრაფიკით დამთავრებული ფრესკული მხატვრობა და ასე შემდეგ, აი ესე გაბმულად ქართულ ენაზეც კი არ ქონდა. ჩვენი პროექტი მიზნად ისახავდა შექმნილიყო ქართულ, ინგლისურ და თურქულ ენებზე სამეცნიერო პოპულარული ხასიათის ნარკვევი, ისტორიული კულტურული ნარკვევი, რომელიც გზამკვლევის ფუნქციას შეასრულებდა დაინტერესებული პირებისთვის, როგორც მეცნიერებისთვის, ისე ზოგადად ფართო საზოგადოებისთვის.